არ შეიძლება ასეთი ბინძური ხერხებით პოლიტიკაში წინსვლა. ეს განცხადება გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის რეგიონულმა კოორდინატორმა სასამართლოს ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა. ჯიმშერ გოგოლაურის საჩივრის გამო სამოქალაქო საქმის განხილვაზე დღეს მოსამართლემ მტკიცებულებები გამოიკვლია. მოსარჩელე მხარემ ხდომაზე გასული წლის 10 დეკემბრის დიალოგიც განიხილა. სასამართლოს ხდომას გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ლიდერებიც დაესწრნენ. მეცხრე არხთან კომენტარი არ გააკეთა ქალაქის მერის ადვოკატმა, თუმცა მან სასამართლოს ხდომაზე მოსარჩელე მხარეს საქმის წარმოების შეწყვეტისაკენ მოუწოდა. შემდეგ სასამართლოს ხდომა 15 მარტს ჩაენიშნა, სადაც მოწმეები დაიკითხებიან, მათ შორის ტოქ-შოუ დიალოგის წამყვანი რუსუდან გვარამაძე. არის ეს სამოქალაქო დავა, ჩემსა და ქალაქის მერს შუა, მაგრამ აქ ფაქტიურად ქალაქის მერმა, აი ბინძური კომპანიით რომ მიტყვიან, ფაქტიურად უკვე დაიწყო მან საარჩევნო წინა საარჩევნო კომპანია, მოინდომა პარტიის დისკრიმინაცია, როგორც ჩემი დისკრიმინაცია, ასევე პარტიის დისკრიმინაცია და ასეთი ბინძური ხერხებით არ შეიძლება პოლიტიკაში წინსვლა. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი არის ძალიან კარგად გამართულად და ხა სამართლდამთავრდება პროცესი დეტალებზე ალბათ არ იქნება უპრიანი რომ ვისაუბროთ, მაგრამ ყველაფერი არის ისე, როგორც უნდა იყოს. სასურველი იქნებოდა, ეს რაღაცნაირად მორიგებულიყო, რომ ერთ ქალაქში ესეთი დაპირისპირება აბსოლუტურად გამომართლებელია. როგორ შეიძლება თქმა იმისა, რომ მე დაგდო ბრალი, დავუშვათ და მე ვთქვა, რომ შენ არ მყავდი ხედველობაშიო, მე სულ სხვა მყავდა ხედველობაშიო და ვერც აზუსტებ და აკონკრეტებს, რომ ვინ ყავდა ხედველობაში. ფაქტიურად ეთერში იყო მხოლოდ ჯიმშერ გოგოლაური და ბატონი გიორგი კობაცე.